ფახაძე, შენ გავაკეთე დავალება რაც. აი, ბატონო მასწავლებელი. გამოვთალე. ხო. აი. ერთი შენი თავი გამოთალე თუ რა არა, არის? ბატონო მასწავლებელი, ეს არის საჩხუბარი იარაღი. ერთი წუთი მათხოვე. აი ამას რაც უნდა და გამოთლა, ამას რო თვლიდი, საკუთარი თავი რო გაგეთალა არ გინდოდა? რა გიყარ, რა ფორმა გაქვს? შენ ეხლა იცი რას გინდა? რა უნდა მიქნა შენ? თუ მომეშალა ნერვები, აი ამ ჩაქუშს წავიღებ და თავში აუ მას ჩაგართვ. გეხვეწებით რა. ეს ძველ ბიჭად არ ივარგებს და ხო არ ჯობია რომ დავხერთხო და ფიცრებად რო გაუსვა. აი ამ წებოს ავიღებ პატივცემულო მასწავლებელო და შიგ თვალებში შევასხამ და დავაბრმავებ. სათვალები. დიახ. აი ამ პლასკოპლუს ავიღებ და ცხრილზე მოგიჭე და ჩამოგაგლიჯავ ესე თუ არ ჯერა, აი ეხა მოვა და აი აი მე ერთი მომხარ, რატო მომხარ, იცი რატო? დაეტიე, შენ ადგილას, რა, დაეტიე შენ ეს უნდა მიიფარო. რისი გამკეთებელი ხარ, რისი გამკეთებელი, დაეტიე შენ ადგილას. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.